ქვეყნის სიყვარულს, მან შესწირა ყველა. Maro Makashvili არის თავისუფლების და ამ ქვეყნის ჩვენი სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლის სიმბოლო. ის იყო თავისუფალი ადამიანი, 19 წლის ქალი, რომელმაც მიიღო ძალიან სერიოზული გადაწყვეტილება, მიატოვა სწავლა, საკუთარი კომფორტი, ცხოვრება ოჯახთან ერთად და შეუერთდა ჩვენს გმირებს, ქართულ ჯარისკაცებს, რომლებიც იბრძოდნენ ოკუპაციის წინააღმდეგ. Ის არის ქალი, რომელიც აერთიანებს ყველა იმ ქალს მის შემდეგ, ვინც ამ ქვეყნისთვის თავი არ დაზოგა, იბრძოლა თავისუფლებისათვის და სწორედ აქ გადაუწყვიტეთ ჩვენ ამ ღონისძიების ჩატარება, მოუწოდეთ ყველა ქალს, ვისთვისაც ქალის თავისუფლება, ქალის ბრძოლა, ქალის ძლიერება, ქალის პრინციპულობა არის მთავარი იმისთვის, რომ ეს ქვეყანა ამ ქვეყანაში გავთავისუფლდეთ ყველანი იმ სტერეოტიპებისგან, თითქოს ქალები არ არის საჭირო, თითქოს ქალები სუსტები არიან. Აქ იმიტომ შევიკრიბოთ და აქ ამ მიმდებარე ტერიტორიაზე დაკრძალული მარო მაყაშვილი არავინ არ არის საფლავის თაობაზე, სად არის ეს საფლავი და აქ გადავწყვიტეთ, იმიტომ რომ აქ გააგრძელეს მისი საქმე იმ ქალმა, იმ გმირებმა, რომლებმაც 9 აპრილს თავი შესწირეს ასევე ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას. Მარო მაყაშვილი არის თავისუფლებისკენ სწრაფვის სიმბოლო და შეუძლებელია თითოეული ქალისთვის ის არ იყოს შთაგონების წყარო. Მან 19 წლის ასაკში დაამტკიცა ის, რომ მზად არის საკუთარი, მზად იყო საკუთარი სიცოცხლე გაეწირა სამშობლოსთვის და გაეთავის ქვეყანასთვის ეჩვენებინა, რომ უნდა გავთავისუფლდეთ ოკუპაციისგან. Და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ 100 წლის მერე იგივე პრობლემების წინაშე ვართ. Და ამიტომ ვფიქრობ, რომ ქალებს შეგვიძლია მას მიუბაძოთ და მივიღოთ გადაწყვეტილებები, რომ ვიყოთ აქტიური და გავთავისუფლდეთ ოკუპაციისგან, გავთავისუფლდეთ ჩაგვრისგან და გავთავისუფლდეთ იმ წარმოდგენისგან, რომ ქალი არის სუსტი.